მოგესალმებით კინგსელებო. Თავასობთ კინგსის 2015 წლის შემოდგომის სეზონის ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველი ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მერვე კლასი. ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება 6 სავარჯიშოსა და 1 ბონუს საკითხისგან. პირველ დავალებაში მოცემულია წინადადებები გამოტოვებული ადგილებით. Choose the best word to fill in spaces. The circus began Montreal, Canada. A. In. B. At. C. To. ეს სავარჯიშო 10 საკითხისგან შედგება და 20 ქულიანია. მეორე სავარჯიშოში მოცემულია წინადადება. მოსწავლემ ჩამოთვლითაგან უნდა აირჩიოს იმავე მნიშვნელობის მქონე მეორე წინადადება. What does each sentence says? From tomorrow, buses will depart every 10 minutes instead of every 20 minutes. A. Buses will leave 10 minutes earlier tomorrow. B. Until tomorrow, bus journey will take 10 minutes longer. C. After today, there will be more buses than before. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და 5 საკითხისგან შედგება. მესამე დავალებაში მოსწავლემ უნდა დაალაგოს სიტყვები სწორი წინადადებების შესადგენად. Match the words to make a correct sentence. I worked hard at school yesterday. ეს სავარჯიშო 5 საკითხს მოიცავს და 10 ქულიანია. მეოთხე დავალება წინადადებაში დაშვებული შეცდომის აღმოჩენას ეხება. Find the mistake. On our last day, we visited to the Museum of Lofoten Life. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და 5 საკითხისგან შედგება. მეხუთე დავალებაში მონაწილემ მოცემულ სიტყვას სინონიმი უნდა შეუსაბამოს. Choose the synonym. Intelligent. A. Clever. B. Elegant. C. Good. დავალება 5 საკითხს მოიცავს და 10 ქულიანია. მეექვსე სავარჯიშო წინადადებების შევსებას ეხება. Choose the correct answer. I have been living in Tbilisi A. since 10 years B. 10 years ago C. for 10 years. ეს დავალება 30 ქულიანია და 10 საკითხს მოიცავს. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის 5 საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. ბონუს სავარჯიშო სიტყვათა მარწერას ეხება. Choose the correctly spelled word A, B or C. კინგსი გისურვებთ წარმატებას.